მოგესალმე ბიჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. რაც გინდათ რომ მოხდეს უახლოეს პერიოდში? ნახოთ როგორ ხედავს ამ სიტუაციას. რაც გინდათ რომ მოხდეთ? აი უახლოეს დღეებში, ან უახლოეს პერიოდში, ერთ თვეში, ორ თვეში, რასაც გეგმავთ. მაგრამ ნახოთ როგორ ხედავს ტარო ამ მოვლენებს. ამ მოსალოდნელ პერსპექტივებს, კარგ პერსპექტივებს, რაც გინდათ რომ მოხდეს. როგორ ხედავს ტარო? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია და თქვენზე რეზონირდეს. თქვენზე რეზონირდეს. ნახოთ აბა. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? როგორ ხედავთ? ნახეთ. თქვენი ჩანაფიქრი ჩანს, თქვენი ჩანაფიქრი ჩანს, თქვენი გეგმები ჩანს, პერსპექტივა არის. რომ შესრულდეს ეს თქვენი ჩანაფიქრი, ნახეთ, შეხედეთ, 4 კვერთხი ჩანს, 4. 4 კვერთხი ჩანს მიზნების მიღწევა, თქვენი ზეიმი და თქვენთან ერთად ზეიმობენ ის ადამიანები, ვინც გულშემატკივრობენ თქვენ და შემდეგ ნახეთ რა ხდება. ამის მერე ესე ადვილად არ ხდება ამ თქვენი ჩანაფიქრის მოსვლა და თქვენი ჩანაფიქრის დადგომა თქვენ ცხოვრებაში. იქნება რაღაცა დიალოგური გზით რაღაცა პრობლემის გადაწყვეტა, ოღონდ დიალოგური გზით ყველანაირ აგრესიაზე თავი შეიკავეთ. და გზების ძიება. გზების ძიება, ანუ რა ხდება, იცით, თქვენი ჩანაფიქრი შესრულდება, მაგრამ არა დღეს და ხვალ. რაღაცა პერიოდი იქნება საჭირო. ნახეთ. გზა, გზების ძიება. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ ეს გზები მონახოთ და როგორ ხედავს ამ გზებს. როგორ ხედავს ამ გზებს ტარო, აბა ვნახოთ. შეგახსენებთ, რომ მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ტაროს არხზე და საუბრობთ თქვენს ჩანაფიქრებზე და მისი ასრულების პერსპექტივებზე. ნახოთ. პერსპექტივა ჩანს, თუმცა მანამდე, სანამ ასრულდება ეს თქვენი რაღაცა ჩანაფიქრი, მანამდე არის საჭირო რაღაცა დიალოგური დამოკიდებულება, დიალოგური საუბრები პიროვნებასთან ან პიროვნებათა ჯგუფთან და გზების მოძიება. გზების მოძიება. ამისათვის საჭიროა განმარტოვება და ფიქრი, თუ რა იყოს, როგორ იყოს. რა თქმა უნდა, სიტუაცია, რამდენათაც თქვენი ჩანაფიქრი ასრულება თქვენთვის მოიტანს დიდ ბედნიერებას, ამისთვის საჭიროა თქვენი ბრძოლაც ამ ბედნიერებისთვის, ხო, რაღა გასაგვირია, რომ ასეთი ინფორმაცია ამოდის. ვნახოთ აბა პერსპექტივები, პერსპექტივა ჩემო კარგო, ვნახოთ. პერსპექტივა, კი ბატონო, ორი არჩევანის წინაშე დგეხართ. ორი არჩევანის წინაშე დგეხართ, ვერცეთი ვერ იცით რა არის, თქვენს თავს ეუნებით, ეს ავირჩიო, ეს გზა თუ ის გზა ავირჩიო, დაკავშირებულია ემოციებთან და თქვენკენ მოდის ინფორმაცია, რომელიც გაგაგებინებთ, ბოლოს რაღაც გაგეხსნებათ, რაღაცა ისეთი გონება და გამოჩნდება გზა. აბა ვნახოთ გზა, რომელიც გამოჩნდება. კი ბატონო, ჩქარობს ეს გზა თქვენს ცხოვრებაში გამოჩინას. ნახეთ, ჩანს კვერთხების აი მთელი გური ენერგეტიკა მოდის, იცით, რაღაც ისეთი პოზიტიური, ძალიან წარმატებული ენერგია. დიახ, შეგნებულად არ მაქვს ესე ამოტრიალებული, იმიტომ რომ ამოტრიალებულ არგანსაც აქვს მნიშვნელობა. აი ასე რო ყოფილიყო სხვა მნიშვნელობა, ასე სხვა მნიშვნელობა და ასე კიდე სხვა. თქვენკენ მოიჩქარის აი ესეთი ენერგეტიკა, წარმატება,
წარმატება და ასრულება. სხვათა შორის ძალიან ძლიერი წარმატება ეს არის რაღაც. სალამანდრა ჩანს, აი ამ ნახაზე სალამანდრა ეს მაგიური ცხოველია. Да, იცით როგორია, რაღაც გაძლიერებული ჩახართი, შეიძლება ინტუიცია გქონდეთ რაღაცა მოძლიერებული. აი რაღაცა უჩვეულო ხდება. სამყაროს ძლიერი თანატკომა. მაგრამ უფრო მიწიერი ენერგიების, უფრო მატერიალური ენერგიების რაღაც თანატკომა. აბა ვნახოთ. ვისაც შვილი უნდა, ვისაც შვილის ყოლა უნდა, უმართლებს. ქალბატონებისთვის დაფეხმძიმების პერსპექტივა ჩანს და აი აქ ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი. ხო, რაღაც იცით რა არის? კი, იცით რომ, იცით, ნამდვილად იცით რომ ეს დიდი ბედნიერება უბრძოლველად არ მოვა. ამისათვის საჭიროა აქტივობა თქვენი მხრიდან. თქვენი მხრიდან აქტივობა. დაკავშირებულია რაღაც გარკვეულწილად ფინანსებთანაც და ოჯახის შექმნასთანაც. რაღაც აი ორი მნიშვნელობით ხდება წაკითხვა აი ამ არკანების. ერთი ფინანსური მიმართულებით, ფინანსების ჩვენასთან დაკავშირებით შანსია, პერსპექტივა, ფინანსების მოპოვება და მეორეს მხრივ დაოჯახება შესანიშნავ ძლიერ მატერიალურად, ძლიერ მამაკაცზე. შემდეგ, აბა ვნახოთ ახლა. აქ მე მაინტერესებს 2022 წლის ბოლომდე, როგორ ხედავთ თქვენ, აი ამ ძირითადი ინფორმაციის საფუძველზე. წლის ბოლომდე ნახოთ, აბა როგორ ხედავთ. რაც არის წარსულში გასაშვები, წარსულში გაუშვებთ და რაც არის დასატოვებელი, იმას ტოვებთ აწყოში და მომავალში. გამარჯვება ჩანს. თქვენი გამარჯვება ჩანს, მაგრამ რაღაც ემოციების ხარჯვის საფუძველზე იცით. ემოციები, ენერგია და ეს ემოციები და ეს ენერგია იხარჯება აზროვნებით. ფიზიკურად კი არა, აზროვნებით. აზროვნებითაც შეიძლება დაკარგოს ადამიანმა ენერგია, რა თქმა უნდა, და თანაც დიდი ენერგია, ემოციებით, აზროვნებით და აი ეს აზროვნება ემსახურება სწორედ აი ამ გამარჯვებას. პერსპექტივა გამარჯვების. კი ბატონო. კი ბატონო, ეხლა მე მინდა თქვენ როგორ ხედავთ აი საბოლოო გამარჯვებულ საბოლოო კადრში, რომელსაც თქვენ მიაღწევთ, ანუ თქვენი ჩანაფიქრით. აი საუბრობდი და ქვემოთ ნახეთ რა დაჭდა. აბა ვნახოთ, კიდევ შევეკითხოთ სხვა ფორმულირებით და ასვათ შეკითხვა. სხვა ფორმულირებით. საბოლოო კადრი, თქვენი ოცნების ასრულება. თქვენი ოცნების ასრულება. ოცნებიდან გამოდით. ოცნებიდან გამოდით, უფრო საჭიროა თქვენთვის აი ახლა ამ სიტუაციაში ვიზუალიზაციის ტექნიკის ჩატარება. ვიზუალიზაციაზე მე მქონდა საუბარი წინა ვიდეოებში და ვიზუალიზაცია ასე ხდება. ეს სხვადასხვა ძალიან კარგად აქვს აღწერილი ვადიმ ზელანდს და შეგიძლიათ დაგუგლოთ და ნახოთ ეს ვიდეოებიც, როგორ ავისრულოთ ჩვენი ჩანაფიქრი. ვიზუალიზაცია, საბოლოო კადრი, წარმოიდგინეთ თქვენი თავი აი ამ გამარჯვების მომენტში, გამარჯვების კადრი, ასე ვთქვათ. აი თქვენი შეგრძნებები, როგორი შეგრძნებებით დაგეუფლებათ აი ამ გამარჯვების მომენტში და აი ეს კადრი წარმოიდგინეთ ხშირად. ის გზა კი არა, რა გზაც მიგიყვანთ აი ამ საბოლოო მომენტამდე, არამედ უკვე დასრულებული კადრი, რომელიც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. ვნახოთ დასრულებული კადრი, როგორ გამოიყურება. დასრულებული კადრი.
აი აქ ჩანს ნახეთ. აქ ჩანს თქვენი ფინანსური მდგომარეობა, აქ ჩანს მონეტების დედოფალი და ფინანსის ჩანაფიქრის მიღწევა, კი ბატონო, აქაც ესევე ძალიან ცეთი დაცვა გაქვთ, რაღაც ესეთი ენერგეტიკული დაცვა, მაგრამ მეტი აქტივობა. თქვენ მიაღწევთ თქვენ ჩანაფიქრს დიდი ალბათობით, დიდი პერსპექტივა, მაგრამ არ უნდა გაჩერდეთ. იმოძრავეთ, იაქტიურეთ, მეტი აქტივობა. სასურველია მეტი აქტივობა, რომ არ გაუშვათ ხელიდან აი ეს მიღწეული. მივხვდით ხომ, რასაც ვამბობ? ეს მიღწეული რომ არ გაუშვათ ხელიდან. თქვენ ჩანხართ რაღაც უფრო რაღაცას რომ მიაღწევთ, ხო? აი რაღაც აი ამ ხიბლში ხართ კერა, აი ამ სიამოვნებაში იმყოფებით და იმას ვეღარ უფიქრდებით, რომ საჭირო რაღაც უფრო განვითარება, მოვლენების კარგად, პოზიტიურად. ფაქტიურად თქვენ ფლობთ ამ სიტუაციას. დადგება ეს სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, იმას აისრულებთ, აი ამ ტექნიკით, ვიზუალიზაციის ტექნიკა საკმაოდ ეფექტურია და იმუშავეთ თქვენ საკუთარ თავზე. საბოლოო კადრის აი ესეთი გააქტიურება თქვენს თვალწინ, თქვენს გონებაში, იფიქრეთ აი ამ საბოლოო გამარჯვების კადრზე და თქვენ აი ამ კადრში. ხო, აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის. ვისაუბრეთ პერსპექტივებზე, თქვენ შესაძლებლობებზე. თქვენ შესაძლებლობებზე და აგრეთვე მოგაწოდეთ აი ესეთი მშვენიერი ვიზუალიზაციის ტექნიკა, თუ როგორ მივახციოთ ჩანაფიქრს. როგორ მივახციოთ ჩანაფიქრს და როგორ ავისრულოთ ოცნება. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ტარო ასეთ თემაზე, თქვენი ჩანაფიქრი უახლოვესი პერიოდის პერსპექტივები. როგორ ასრულდება, როგორ შეისხავს ხორცს თქვენი ჩანაფიქრი და თქვენ აი ამ ჩანაფიქრში. დიდი მადლობა რომ მიყურეთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არიყოთ სტუმრის სტატუსით და რომ იყოთ გამომწერი, ასე ვთქვათ. და ლაიქეთ ვიდეო, ქვემოთ მოიწონეთ. და ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-777-343, ვიმეორებ 599-777-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ ამ თქვენს ჩანაფიქრში, ამ თქვენი ჩანაფიქრის მიღწევაში. მომავალ შეხვედრამდე.